გამარჯობა. გთხოვთ ამ ვიდეოს უყუროთ ბოლომდე. ნამდვილი ქართული უძველესი ისტორიის უარყოფელთა კლასტერის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ფსევდონიმით თუ ეგრეთ წოდებული ნიკით შორენა 791 ჩვენ მიერ გაშიფრული ბაშმების სტილის ტექსტის ვიდეოზე დადო შემდეგი კომენტარი. ქვის ხანა დასრულდა 5300 წლის წინ და 7600 წლის წინანდელი დაწერილი როგორ არის მაქსიმუმ იყოს 4000-4500 წლის წინ ამოტვიფრული სიმბოლოები და საიდან დაადგინეთ რომ 7600 წლის წინ ახალი ქვის ხანაში ხალხი წერდა ტექსტებს სადმე თუ მიაჯღაბნდნენ რამეს კლდეზე აი საჩხერე ჭიათურაში არის ბევრი მიჯღაბნილი გამოქვაბულებში ჯერ გიპასუხებ ჭიათურისა და საჩხერის შეფარული გაქილიკების ცდილობაზე დიახ ჩვენ ვართ ზემო იმერეთის წარმომადგენლები და ეს გვიამაყება ძალიან გირჩევთ მათ და ზოგადად ნებისმიერი ქალაქის ირონიულად ხსენებას თავი დაანებოთ ეს პროვინციული სეპარატიზმიც აღარ არის ყორღანაშვილობაა ვიდრე დავიწყეთ თქვენს დანარჩენ ბრალდებებზე პასუხის გაცემას შეგახსენებთ აინშტაინის ერთ გამონათქვამს ამ ქვეყნად ორი რამ არის უსასრულო სამყარო და ადამიანის იდიოტიზმი თუმცა პირველში ეჭვი მეპარეობაო ბრძანა მან და ამ გამონათქვამის პირველ ნაწილთან მიმართებით მართალის აღმოჩნდა მის შემდგომ დაადგინეს რომ მატერიალური სამყარო მართლაც სასრულია ხოლო რაც შეეხება მეორე ნაწილს ადამიანის იდიოტიზმის უსასრულობას თქვენი კომენტარის გაცნობის შემდგომ მასში აღარ ჩვენ ვეპარება ეჭვი საზოგადოების ზოგიერთი წევრი და ასევე რამოდენიმე ვაი ქართველი მეცნიერი მის კლასტერსაც ქალბატონი შორენა წარმოადგენს პირდაპირ ხმალამოწმილი ცდილობს საქართველოს უძველესი ისტორიიდან ამოშანთოს ქართული ეთნოსის როლის მნიშვნელობა კაცობრიობის ცივილიზაციის დაარსების საქმეში. დიახ, ქართველებსაც ჩვენი წონადი წვლილი გვაქვს შეტანილი მასში, ისე როგორც სხვა ეთნოსებსა თუ ქვეყნებს, რის შესახებაც არსებობს ისტორიული ცნობები და არქეოლოგიური არტეფაქტები. ჩვენ არ ვიცით ასეთ ადამიანებს რა მორალური თუ სამეცნიერო კრიტერიუმები გააჩნიათ ან არ გააჩნიათ, მაგრამ ის კი ვიცით, რომ მიუხედავად ეთნიკური ქართველობისა, სძულთ საკუთარი სამშობლო და ქართული ტრადიციები, ჩვენი ზნეობრივი ფასეულობები, რომლებიც შეგახსენებთ ზოგად საკაცობრიო იდეალებს დაედო საფუძვლად. დავიწყოთ ქვის ხანის განმარტებით. თქვენი დასკვნით 5300 წლის წინ რომ დასრულებულა თურმე და 5299 წლის წინ ბრინჯაოს ხანა დაწყებულა. ადამიანები ქვის ხანაში ფოთოლაფარებულნი დატანტალებდნენ, ასევე თურმე და დამწერლობა არ გააჩნდათ. ძალიან გვაინტერესებს ვინ გასწავლათ ეს უნიკალური სისულელე, თუმცა რა გვიყვეს გთხოვთ თვალი მიადევნოთ ჩვენს მიერ წარმოდგენილ სურათებს და თან მივყვეთ მსჯელობას. დავიწყოთ პატივცემულო მაყურებლებო, აი რა განმარტება შეიძლება იპოვოთ ქვის ხანის შესახებ ქართული ისტორიულ წყაროებში. ქვის ხანა კაცობრიობის განვითარების უძველესი კულტურულ-ისტორიული პერიოდი, როდესაც შრომისა და საბრძოლო იარაღი იქნებოდა უმთავრესად ქვისაგან, თუმცა აგრეთვე გამოიყენებოდა ხე და ძვალიც. ქვის ხანის ბოლოსთვის გავრცელდა თიხის ჭურჭელი. ქვის ხანა იყოფა სამ ნაწილად: პალეოლითი ძველი ქვის ხანა, მეზოლითი შუა ქვის ხანა და ნეოლითი ახალი ქვის ხანა. თავის მხრივ პალეოლითი იყოფა ქვედა, შუა და ზედა პალეოლითად. შემდეგი ქართული ისტორიული წყარო. პალეოლითის ეპოქა გაგრძელდა ადამიანის წარმოშობიდან დაახლოებით 12000 წლის წინანდელ პერიოდამდე. იგი ყველაზე ხანგრძლივი პერიოდია კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც გაგრძელდა დაახლოებით 2.5 მილიონი წელი. ქვედა პალეოლითის ხანაში ცხოვრობდნენ უძველესი და ძველი ადამიანები, კერძოდ პიტეკანთროპი, სინანთროპი, ჰაიდელბერგელი, ნეანდერტალელი და სხვა. დააგვირდით, ძველი ადამიანებიო, დავიმახსოვროთ. ისევ ქართული წყარო. ქართველი ადამიანი, ლათინურად homo georgicus-ი, ადამიანის სახეობა, გარდამავალი ფორმა მარჯვე ადამიანსა, homo habilis-სა და გამართულ ადამიანს, homo erectus შორის, აქაც ადამიანის სახეობაზეა ლაპარაკი. ადამიანის ნაშთები, რომელიც დაახლოებით 1,8 მილიონი წლისაა, აღმოაჩინეს 1991 წელს საქართველოში.
დმანიში. ეს ევროპაში აღმოჩენილი ადამიანის ძველესი ნაშთებია, ისევ ადამიანის ნაშთები. ალბათ საკმარისია, ასეა ყველა შემთხვევაში. შესაბამისი დარგის ნებისმიერ ქართველ თუ უცხოელ მეცნიერს ვეკითხებით. Homo habilis-ის სიტყვა სიტყვით ხელოსანი კაცი და Homo erectus-ის სწორად მდგომი ადამიანის წარმოადგენლები იყვნენ ადამიანები თუ ადამიანის კაცის სიცოცხლის ფორმები? ვიპასუხეთ. დაძაბულნი ვართ ვიტყვით, რომ ადამიანის მსგავსიო, რადგან რეპუტაციულ ზიანს საკუთარ თავს არ მიაყენებთ. მაშინ რატომ ატყობთ საზოგადოებას? ახლა ზოგიერთი უცხოური ისტორიული წყაროს მიხედვით, ქვის ხანა იყო ფართო პრეისტორიული პერიოდი, რომლის დროსაც ხვა ფართოდ გამოიყენებოდა კიდისებრი, წვეტიანი ან დასარტყამი ზედაპირის მქონე ქვის იარაღების დასამზადებლად. პერიოდი დაახლოებით 3,4 მილიონი წელი გაგრძელდა და დასრულდა ძველი წელთაღრიცხვის 4000-დან 2000 წლამდე ლითონის დამუშავების გაჩენით. თავისი უზარმაზარი დროის მასშტაბის გამო ის მოიცავს კაცობრიობის ისტორიის 99%. შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ქვის ხანაში ცნობილი იყო ჭედადი ლითონების მარტივი ლითონის დამუშავება, განსაკუთრებით ოქროსა და სპილენძის გამოყენება, ორნამენტების ბიზნეს, სწორედ სპილენძის დნობა აღნიშნავს ქვის ხანის დასასრულს დასავლეთ აზიაში. ეს დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 3000 წლისთვის მოხდა, როდესაც ბრინჯაო ფართოდ გავრცელდა. ახლა კი წარმოგიდგენთ ლითონის არტეფაქტების შესახებ ინფორმაციას, რომლებიც აღმოჩენილია ქვის ხანაში და მაშინ ზდარი გამოდის ქრონოლოგია ქვის ხანის დასრულებასთან დაკავშირებით 4000 წელს, ანუ სპილენძის დნობის პერიოდის დასაწყისისთვის. ქალბატონ შორენას და მისნაირ ვაი მეცნიერებს ქვის ხანის დასასრულად თუ ლითონის დამუშავების გამოჩენა მიაჩნიათ, შეგახსენებთ, რომ ყველაზე ძველი ადრეული დნობადი სპილენძი ძველი წელთაღრიცხვის 500 წლით თარიღდება სერბეთში. ესე იგი, ძველი წელთაღრიცხვის 500 წელს დავუმატოთ ახალი წელთაღრიცხვის 2026 წელი და მივიღებთ ლითონის გამოყენების სრულ ასაკს კონკრეტულ კულტურაში სერბეთში. ესე იგი, ეს არის დაახლოებით 7000 წელი. ეს დაახლოებით წარღვნის შემდგომი უახლესი პერიოდია. ქვის ხანის კულტურებში ნეოლითი და კალკოლითი ლითონის არტეფაქტები ძირითადად შედგებოდა ადგილობრივი სპილენძისაგან, ოქროსა და მეტეორიტული რკინისაგან, რომლებიც გამოიყენებოდა სამკაულებისთვის, პრეისტორიული ნივთებისა და ადრეული იარაღებისთვის. დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 6000-2500 წლებით თარიღდება. აღმოჩენილი ნივთები, როგორიცაა ძილები, ცულები და ხანჯლები, მიუთითებს ადრეულ ვაჭრობაზე, ანუ ეს ნივთები არ იყო ერთეული რაოდენობის და იწარმოებოდა სწორედ ქვის ხანაში. ბოდიშით. ახლა აგვიხსნა მეცნიერებმა, რატომ ჰქვია მაშინ ქვის ხანა. ქალბატონ შორენა ქვის ხანის პერიოდები და ქრონოლოგია პირობითი კლასიფიკაცია და არა აბსოლუტური ჭეშმარიტება. აი კიდევ მაგალითი, სპილენძი, ცივად დამუშავებული დნობადიც, ადრეული ნეოლითის დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 4000-3300 წლები, სპილენძის ბრტყელი ცულები, დანები, ძივები და მემსები. შვედეთში აღმოჩენილი, ჩრდილოეთ ამერიკაში ძველი სპილენძის კომპლექსი დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 6500 წელი მოიცავდა ფართომასშტაბიან ცივად დამუშავებას. მაშასადამე ქვის ხანაში ადამიანის სპილენძს მარტო სამკაულებისთვის კი არ იყენებდა, არსებობისათვის საჭირო იარაღების დასამზადებლად და ამას ჰქონდა წარმოების სახე. მაშინ მეცნიერთა განმარტება ქვის ხანისთვის გამოდის, რომ არასწორია, ანუ მარტო ქვის იარაღებს არ ამზადებდნენ ადამიანები. წინა საუკუნეებში ამგვარ უზუსტობას ძირითადად იწვევდა არქეოლოგიური არტეფაქტების სიმწირე, დათარიღების არაზუსტი მეთოდოლოგია, ინფორმაციათა ნაკლებობა, ასევე რამდენადაც საკვირველი უნდა იყოს ხელისუფალთა კლასობრივი იდეოლოგია, რელიგია, ანდაც ათეიზმი და ასე შემდეგ ფაქტორები,
21 საუკუნეში ეს უნდა გასწორებულიყო, მაგრამ ამას ეწინააღმდეგებიან სწორედ ის მეცნიერები, რომელსაც სამეცნიერო ნაშრომებში ასახულია ამგვარი უზუსტობები და ზედ დამატებულია მათი საკუთარი ტყუილებიც. მაგალითად, ავსტრალოპითეკი არის ადამიანის წინაპარი. მივადგეთ ამ საკითხსაც. სამეცნიერო ინფორმაცია, აღმოჩენილი ქვის ხანის არტეფაქტები მოიცავს თანამედროვე ადამიანების, მათი წინაორბედი სახეობების, ჰომოს გვარის და შესაძლოა ნაწილობრივ ავსტრალოპითეკუსის და პარანთროპის მიერ გამოყენებულ იარაღებს. იცით ამ მონაცემებში რა მსუყე სისულელეები წერია, წარმოდგენაც კი ძნელია. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ პითეკებისა და თროპების ნებისმიერი წარმომადგენელი არ იყო ადამიანი, არც უძველესი და არც ივოზე უძველესი ადამიანი, თავისუფლებით ჯარისკაცის მამას. ისინი წარმოადგენდნენ ჰომო საპიენსის მსგავს არსებებს. მათი განვითარების შედეგად არ წარმოშობილა ადამიანი, ანუ პირველი კრომანიონელი, მეტიც ნეანდერტალელის გადაშენების პერიოდისთვის დაახლოებით 40,000 წლისთვის მის პარალელურად დედამიწაზე გამოჩნდა პირველი ადამიანი კრომანიონელი. ანუ გარკვეული პერიოდი ისინი ერთად თანაცხოვრობდნენ. ამასთან არ არის აღმოჩენილი არც ერთი ნამარხი ჩონჩხი, რომელიც გარდამავალ სახეობად ჩაითვლებოდა ნეანდერტალელსა და კრომანიონელს შორის. ტვინის მოცულობაზე აღარაფერს ვამბობ. მიუხედავად იმისა, რომ ნეანდერტალელის ტვინის მოცულობა და სხეულის ზომასთან შეფარდება საშუალოდ უფრო მაღალი იყო, ვიდრე ნებისმიერი ცოცხალი ადამიანის პოპულაციისა. 1,640,000 სანტიმეტრი კუბი, ანუ 100 კუბური ინჩი მამაკაცისთვის და 1,460,000 სანტიმეტრი კუბი, ანუ 89 კუბური ინჩი ქალისთვის. მათი ტვინის ორგანიზაცია განსხვავდებოდა თანამედროვე ადამიანებისაგან შემეცნებასთან და ენასთან დაკავშირებულ სფეროებში, რამაც შეიძლება ახსნას შედარებით სიმარტივე. ესე იგი, მეტყველება არ შეძლო. ნეანდერტალელის ბავშვი ჩონჩხის ახალი კვლევა ამბობს, რომ ნეანდერტალელებს თანამედროვე ადამიანებზე დიდი ტვინი იმიტომ ჰქონდათ, მათი ტვინი უფრო მეტ დროს უთმობდა ზრდასო. ახლა როგორ განმარტავენ ნეანდერტალელებს? არქაული ადამიანების გადაშენებული ჯგუფია. ისევ ეს ადამიანები, რომლებიც ევროპასა და დასავლეთ და ცენტრალურ აზიაში და გვიან პლეისტოცენში ბინადრობდნენ. ნეანდერტალელების გადაშენება დაახლოებით 40,000 წლის წინ მოხდა თანამედროვე ადამიანების კრომანიონების იმიგრაციის შედეგად, თუმცა შესაძლოა გიბრალტარში ნეანდერტალელებმა კიდევ ათასობით წლის განმავლობაში გააგრძელეს ცხოვრება, ანუ რამოდენიმე 1000 წელი კრომანიონების მხარდამხარ იუწოდნენ. ესე იგი, ზოგიერთი მეცნიერის დაშვებით, ჰომო ჰაბილისის სახეობის ევოლუციამ იგუყანა ჰომო ერექტუსებამდე და ასევე მათმა ევოლუციამ ადამიანამდე. ახლა გავეცნოთ თანამედროვე გენეტიკური კვლევების შედეგებს და ყველაფერს მივხვდებით. ადამიანის გენეტიკაში Y ქრომოსომული ადამი ტექნიკურად უფრო ცნობილი როგორც Y ქრომოსომის უახლესი საერთო წინაპარი, შემოკლედით YMRCA არის პატრილინეალური უახლესი საერთო წინაპარი MRCA, რომლისგანაც წარმოიშვა ყველა ამჟამად ცხოვრები ადამიანი. ის არის უახლესი მამრობითი სქესის წარმომადგენელი, რომლისგანაც წარმოიშვა ყველა ცოცხალი ადამიანი მამრობითი სქესის წინაპრის უწყვეტი ხაზი. ტერმინი YMRCA ასახავს იმ ფაქტს, რომ ყველა ამჟამად ცხოვრები მამაკაცის Y ქრომოსომა პირდაპირ წარმოიშვა ამ შორეული წინაპრის Y ქრომოსომისგან. ახლა რაც შეეხება მიტოქონდრიალურ ევას, ანუ MT-MRCA-ს, იგი არის ყველა ცოცხალი ადამიანის მატრილინური უახლესი საერთო წინაპარი MRCA. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, იგი განისაზღვრება როგორც უახლესი ქალი, საიდანაც ყველა ცოცხალი ადამიანი წარმოიშვა უწყვეტი ხაზით.
მხოლოდ მათი დედების და ასე შემდეგ დედების დედების მეშვეობით. მანამ სანამ ყველა ხაზი ერთ ქალამდე არ შეიკრიბა. ანუ მოკლედ რომ გავმარტოთ, ადამი და ევა შესაძლოა დედამიწაზე ერთდროულად დადიოდნენ, რაც თავსებადია ბიბლიურ ცნობებთან. ერთ-ერთში ისიც კი რომ ნეკიდანა ადამის ნეკნიდან იშვა ევა. ანუ სამეცნიერო თვალსაზრისით ჯერ მამრობითი სქესის ჰომო საპიენსის და მისი გენეტიკური მასალის გამოყენებით დედრობითი სქესის ინდივიდის შექმნა. აი ჩვენი მოსაზრება. სავარაუდოდ ადამი შეიქმნა დანარჩენ ჰომინიდთან მსგავსად ცალკე სახეობად, რათა იგი არა მხოლოდ კიდევ ერთი პითექტაგანი ყოფილიყო, რომლის შეზღუდულმა გონებამ ანუ ინტელექტმა ვერ შეძლო ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში განვითარება და გარკვეულ ჩარჩოში ჩაკეტილი აღმოჩნდა, რომელიც ერთი სიტყვით შეგვიძლია შევაფასოთ პრიმიტიული, არამედ მას შეძლებოდა საკუთარი ინტელექტის ეტაპობრივი სრულყოფა და შეუზღუდავი აზროვნება. ამაზე გვაქვს ჩვენ სხვათაშორის ვიდეოები, სხვადასხვა ვიდეოში ვსაუბრობთ და თხოვთ უყუროთ ყველა ვიდეოს. ახლა ყველაზე მთავარი ქალბატონის შორენას კონგენიალური სისულელიდან. საიდან დაადგინეთ, რომ 7600 წლის წინ ახალ ქვისხანაში ხალხი წერდა ტექსტებს. მანამდე თუ მიაჯღაბნინე რამეს კლდეზე, აი საჩხერე ჭიათურაში არის ბევრი მიჯღაბნილი გამოქვაბულებში. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ წარმოდგენაც არ აქვს ქალბატონის შორენას უძველეს დამწერლობაზე და საკუთარ დასკვნებით დიდ მეცნიერულ არგუმენტებად მოყავს საკუთარი ეს დასკვნები. პატივცემულო შორენა, თქვენ რომ ჭიათურისა და საჩხერის გამოქვაბულებსა და ბუნებში აღმოჩენილი ნაჯღაბნად მიგაჩნიათ, ესეთ დამწერლობის ერთ-ერთი ფორმაა. მაგრამ თქვენ სავარაუდოდ გულისხმობთ ჩვენს მიერ გაშიფრულ ბაშნემის ფილის ტექსტის სიმბოლოებს, რომელიც განეკუთვნება ლოგოგრაფულ დამწერლობის ნიმუშს. ხო და ამ სახის დამწერლობაზე ვისაუბროთ. თქვენ ამბობთ, რომ ქვისხანის ადამიანებს დამწერლობა არ გააჩნდათ. ჩვენი პასუხი: შუმერული ლურსმული დამწერლობა უძველესი ცნობილი დამწერლობის სისტემაა. მისი წარმოშობა დაახლოებით 6000 წლის წინანდელია და ის განვითარდა პიქტოგრამებისა და სხვა სიმბოლოებისაგან, რომლებიც გამოიყენებოდა თიხის ფირფიტებზე სავაჭრო საქონლისა და პირუტყვის გამოსახატავად. არის ლოგოგრაფიული დამწერლობა. მინჩა ტუნდაშის კულტურა სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის ნეოლითური არქეოლოგიური კულტურაა, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის 4500 წლებით თარიღდება. აღმოჩენილია დამწერლობის სიმბოლოები. სურათია წარმოდგენილია თუ დააკვირდებით. მინჩას სიმბოლოები წარმოადგენენ გაუშიფრავი სიმბოლოების ერთობლიობას, რომლებიც აღმოჩენილია ნეოლითური მინჩას კულტურასა და ცენტრალური და სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის სხვა ძველი ევროპული კულტურების არტეფაქტებზე. ისინი ზოგჯერ აღწერილია როგორც პროტო დამწერლობის მაგალითი. სიმბოლოები ფარებიდან დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 3500 წელს ამოიღეს. სამწუხაროდ საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბდა ერთგვარი დაპირისპირებული დამოკიდებულება რელიგიასა და მეცნიერებას შორის. პირველი მეორეს არ ცნობდა და მეორე პირველს. არადა მათ ერთობლიობას შეუძლია ნათელი მოფინოს ადამიანის წარმოშობის საკითხს და კაცობრიობამ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგას ამ მიმართულებით. ჩვენ შემოგთავაზებთ საკუთარ შეხედულებას აღნიშნულ საკითხთან მიმართებით, რომელიც გამყარებულია სამეცნიერო არგუმენტებით, მაგრამ აუცილებელია ამ მიმართულების სპეციალისტთა მხრიდან შემდგომი სიღრმისეული კვლევის წარმატება. დავიწყოთ დაბადების წიგნით. შექმნა ღმერთმა კაცი, თავის ხატად შექმნა იგი, მამაკაცსა და დედაკაცს შექმნა ისინი. დაბადება პირველი 27. ის რომ მოყოლებული შუმერულ აქადური წყაროებიდან გაგრძელებული ბიბლიით ადამიანი შემოქმედის გაჩენილია და მასთან ინდივიდის სახით საბჭოთა პერიოდში და შემდგომაც ზოგიერთ მეცნიერის მხრიდან ზღაპრად მიიჩნეოდა. თანამედროვე გენეტიკური კვლევების მიხედვით კი ეს უკვე დადასტურდა. უძველესი ცნობების
სინამდვილეც და ბიბლიის ჭეშმარიტებაც, ასევე სხვა საკითხების სიმართლეც. რაზეც გვაქვს ასევე ვიდეოები ჩაწერილი და გთხოვთ უყუროთ. ქალბატონო შორენა, თქვენ და ზოგიერთ ვაი ეცნიერს რომ ჰგონია თითქოს ადამიანები ქვის ხანაში ფოთოლაფარებულნი დარბოდნენ, ისე გთხოვთ დააკვირდეთ სურათებს, რომლებზეც გამოსახულია საფრენი აპარატი ადამიანით, უძველესი რეპტილოიდური სახის არსებები ტანსაცმელში გამოწყობილნი, როცა იმ ეპოქაში მსგავსი სამოსი თქვენი და ვაი მეცნიერების აზრით თურმე არ არსებობდა, დამწერების ნიმუშები და ასე შემდეგ. ასეთი არტეფაქტები ხდება დედამიწის ყველა კუთხეში. აღარაფერს ვამბობთ სტოუნჰენჯისა და დიდი პირამიდების მშენებლობაზე, რომლებიც ასევე თქვენი აზრით ფოთოლაფარებულმა ქვისროლია ხალხმა ააგო. გაიცით პასუხი სადუბადებაში, ჩვენ გველანდება რამე თუ თქვენ? ამით დავასრულოთ. ეცნებით განვაგრძოთ შემდეგ ვიდეოში ბაშმნების სპილის ტექსტის გაშიფვრის შესახებ საუბარი. მადლობა რომ ინტერესით ადევნებთ თვალს ჩვენს ვიდეოებს. გამოიწერეთ ჩვენი არხი, უყურეთ ჩვენს ვიდეოებს და მოგწერეთ კომენტარები. თქვენ თანადგომა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა.